პარადოქსები. ო, უცვლელო ღმერთო! შენი წმიდა სულით მხილებული ვიგებ, რომ რაც უფრო მეტს ვაკეთებ, მით უარესი ვარ. რაც უფრო მეტს ვუწყი, მით უფრო ნაკლები ვიცი. რაც უფრო მეტ სიწმინდეს ვიძენ, მით უფრო მეტად ვხედავ, რაოდენ დიდი ცოდვილი ვარ. რაც უფრო მეტად მიყვარს, მით უფრო მეტად ვხვდები, კიდევ რამდენად უფრო მეტი სიყვარული უნდა მქონდეს. ო, რა უბადრუკი ადამიანი ვარ. ო, უფალო! ველურია გული ჩემი. და არ ძალუძს შენ წინაშე წარდგომა. ისეთი მცირე ვარ, ვითარცე ჩიტი კაცის წინაშე. რაოდენ მცირე სიყვარული მაქვს შენი ჭეშმარიტებისა და გზების მიმართ. უგულებელვყოფ ლოცვას. იმ აზრით, თითქოს საკმარისად და გულწრფელად მილოცია აქამდე. და იმ ცოდნით, რომ შენ უკვე მიხსენი. ათასგვარი თვალთმაქცი არსებობს, თუმცა შემაძლებინე არ ვიყო სახარებისეული თვალთმაქცი. რომელიც ცოდავს უშიშრად, რადგან მადლი უხვია. რომელიც ამბობს, რომ ქრისტეს სისხლი წმენდს მის გულისთქმად. რომელიც ფიქრობს, რომ ღმერთი ჯოჯოხეთისთვის არ გაწირავს მას, ვინც დაიხსნა. რომელსაც უყვარს სახარებისეული ქადაგება, ეკლესიები, ქრისტიანები, მაგრამ არ ცხოვრობს წმინდა ცხოვრებით. გონება ჩემი უძირო სათლია. არ გააჩნია სულიერი გაგება და არ სურს უფლის დღის დადგომა. მუდამ სწავლობს, თუმცა ვერასოდეს აღწევს ჭეშმარიტებას. მუდამ სახარების ჭასთან იმყოფება, თუმცა ვერ აკავებს საკუთარ თავში ცოცხალ წყალს. სინდისი ჩემი ვერ გრძნობს ფხილებას და არ არის მასში მონანიება. თითქოს და არაფერი ჰქონდეს მოსანანიებელი. ნებასა ჩემსა არ აქვს ძალა გადაწყვეტილებათა მისაღებადა და მტკიცედ სამოქმედოდ. გული ჩემი უგრძნობელია და დაბზარული. მახსოვრობა ჩემი ვერ ინარჩუნებს იმას, რაც უნდა ახსოვდეს. და ამიტომაც იოლად მავიწყდება გაკვეთილები, რომლებიც აქამდე მისწავლია. და ამიტომაც ჭეშმარიტებანი შენი თანდათან იშლებიან გონებიდან. მოდრიკე და გატეხე გული ჩემი, რომელსაც მაინც ექნება შეძლება იმისა, რომ მადლის წყალი მიხქონდეს სახლამდე.